და ახლა ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებში უნდა გადავინაცვლოთ პენტაგონში მკეთდება განცხადება, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. უკრაინის აღმოსავლეთ ნაწილში არის რუსული სისასტიკის გამოვლინება. ეს იქნება მეშვიდე ეტაპი დახმარება, სამხედრო დახმარებისა უკრაინისთვის. მათი ნაწილი შედგება იმ იარაღისგან, რომელიც ჩვენ უკვე მივეცით უკრაინას, ხოლო ნაწილი არის უკვე ახალი შეიარაღება. უმეტესობა არის გათვლილი იმისთვის, რომ მათ დაეხმარონ ამ ომში, რომელშიც ისინი მომდევნო კვირების განმავლობაში იქნებიან ჩართული უკრაინის აღმოსავლეთ ნაწილში. 3.5 მილიარდ დოლარით ეხმარება უკვე ამერიკა უკრაინას. ეს ყველაფერი არის ომის დაწყებიდან, 24 თებერვლიდან. ამერიკის შეერთებული შტატები აგრძელებს თავის პარტნიორებთან ერთად მუშაობას, იმისაც რომ კიდევ უფრო მეტად დაეხმაროს უკრაინას. იმ შეიარაღებით, რომელიც ჩვენ გვაქვს, ასევე იმ შეიარაღებით, რომელიც შეგვიძლია ჩვენ მათ მივაწოდოთ. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისაც, რომ დავეხმაროთ უკრაინის შეიარაღებულ ძალებს, რომ დაუპირისპირდნენ რუსულ სამხედრო აგრესიას. რაც შეეხება ვერტმფრენებს, ეს ის ვერტმფრენებია, რომელიც თქვენ ავღანეთში გყავდათ? კი, ეს არის 11 M17 ტიპის ვერტმფრენი, რომელიც ავღანეთში გამოვიყენეთ. ეს ჩვენი შეიარაღებიდან უნდა გადავცეთ უკრაინას, რომელსაც გადავიტანთ, რომელიც ყავდა ავღანეთში და აქედან პირდაპირ გადავაგზავნით. ჩვენ უკვე 5 M17 მივეცით უკრაინას. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა ჩვენ M17-ებს ვაძლევთ უკრაინას. თქვენ ახსენეთ, რომ რუსეთი აღმოსავლეთ ნაწილში აძლიერებს შეტევებს. Facilitate in some way transfer of armor from Eastern European NATO member countries. როგორ მოხდება, რომ აღმოსავლეთ ევროპიდან შეიარაღება გადავა უკრაინის აღმოსავლეთ ნაწილში, კერძოდ დონბასის რეგიონში? სხვა ქვეყნების ნაცვლად მე ვერ ვილაპარაკებ, ვერ ვისაუბრებ, თუმცა რამდენიმე მათგანი ეხმარება უკრაინას ტანკებით, მაგალითად T-72-ით კონკრეტულად, რომლის მართვაც იციან უკრაინას სამხედროებმა. სხვა ქვეყნებიდანაც იღებენ ისინი ტანკებს, თუმცა ამას იმ ქვეყნების ნაცვლად მე ვერ ვისაუბრებ. ჩვენ როგორც ნახეთ, ამ წარსულის განმავლობაში ამ ყველაფერზე პრეზიდენტი აკეთებს განცხადებას, პრეზიდენტი აძლევს უფლებას და შემდეგ უკვე ხდება მისი გადატანა ლოგისტიკური თვალსაზრისით, რამდენიმე დღის განმავლობაში არის საჭირო ეს ყველაფერი. ეს პროცესი მოიცავს 4-დან 5 დღემდე ვადას, იმისათვის რომ უშუალოდ უკრაინის შეიარაღებაში აღმოჩნდეს ეს თავდასხმითი და თავდაცვითი შეიარაღება. საბოლოო ჯამში ბაიდენმა დაამტკიცა 800 მილიონიანი შეიარაღება, რომელიც ამ თვეში არის. ჩვენ არ დავიცდით, ჩვენ უკვე დავიწყებთ მის ტრანსფერს. ჩვენ როგორც კი შესაძლებლობა გვექნება, ეგრევე დავიწყებთ. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც ჩვენ ჰაუბიცებს გადავცემთ უკრაინას არტილერიის შეიარაღებას. ეს საჭირო იქნება იმისთვის, რომ უფრო მეტი წინააღმდეგობა გაუწიონ მომდევნო დღეებში რუსულ სამხედრო აგრესიას. Sylvie. Are the atrocities attributed to the Russian რაც შეეხება იმ სამხედრო დანაშაულებს, რომელიც ჩაიდინეს რუსმა სამხედროებმა? იყო თუ არა ეს იმის მაპროვოცირებელი, რომ გაგეგზავნოთ უფრო ლეტალური იარაღი უკრაინისთვის?
drawdown here today ამ გადაწყვეტილებამ დღეს is a function very არის specifically a function კონკრეტულად მიმართული იმ საუბრებიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ უკრაინელ ლიდერებთან ჰქონდა. მათ შორის პრეზიდენტების საუბრის გამო. specifically to meet the needs that they have asked for. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ დავეხმაროთ უკრაინას იმით, რაზეც მათ გთხოვეს დახმარება. We heard a senior defense official say earlier today that US troops in Europe may be tapped to help train Ukrainians. შესაძლებელია რომ ამ შემთხვევაში იარაღის გამოყენებაში დაეხმარონ ამერიკელი სამხედროები უკრაინელებს, რომლებიც ევროპის აღმოსავლეთ ნაწილში არიან. რამდენად მოხერხდება ეს წვრთნები? გაქვთ თუ არა კონკრეტული შეიარაღება ამ სიაში? კი, ცხადია, ეს შეიარაღება კონკრეტული შეიარაღება მოითხოვს დამატებით წვრთნას უკრაინელი სამხედროებისთვის, რადგან არის რაღაც იარაღი, რომლის გამოყენებაც ჯერ არ იციან ბოლომდე უკრაინელებმა. თუმცა არ ვიცით რამდენი ამერიკელი სამხედრო იქნება ჩართული ამ ყველაფერში, ჩვენ ამას ველოდებით ჯერ. თუმცა გჯერა რომ შეგვიძლია სათანადო წვრთნა ჩავატაროთ უკრაინელი სამხედროების. ეს არ არის კომპლექსური და რთული სისტემა შეიარაღების. კონკრეტულად ჰაუბიცებზე მაქვს საუბარი. არ არის რთული მისი მართვა. თუმცა ეს არ არის ის, რაც მათ ჰქონდათ აქამდე. შესაბამისად მათ მოუწევთ დამატებითი წვრთნა ამის შესახებ. MQ-64, yeah. MPQ, sorry. The Sentinel air surveillance. This is an air defense radar system. ეს არის ჰაერსაწინააღმდეგო რადარი, რომელსაც აქვს 3D გამოსახულება, რომელიც ასევე საჭიროებს მცირეოდენ წვრთნას მის სამართავად. So we already talked about switchblade. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ კამიკაძე დრონებზე, რომელიც უკვე არის უკრაინაში switchblade-ებზე. ჩვენ ვიცით რომ მათი დამატება დასჭირდება და ასევე უფრო მეტად გაწვრთნა მათი კამიკაძე დრონების თაობაზე. მათ შეიძლება დასჭირდეთ კიდევ უფრო მეტი წვრთნა და ვარჯიში, რაც შეეხება ლაზერულ ოპტიკებს და ლაზერულ შეიარაღებს. ესეც არ არის რთული სისტემა, თუმცა some basic training on the claymores. თუმცა მცირეოდენ წვრთნას მაინც საჭიროებს. The big ticket items that will require some training are those radars. ყველაზე მეტი წვრთნა დასჭირდება საარტილერიო სისტემებსა და სარადარო სისტემებს. ცხადია, გაინტერესებთ როდის და რამდენი. თუმცა ისინი არიან აქტიურად ჩართული საბრძოლო მოქმედებაში, ჩვენ შევეძლებთ რომ რაც შეიძლება მალე მივაწოდოთ მათ ეს იარაღი. ასევე ვიზრუნებთ იმაზე, რომ პარალელურ რეჟიმში მათ გაიარონ წვრთნები. ეს ცხადია არ იქნება მარტივი. ვერ გამოვიყვანთ ბრძოლის ველიდან ჯარისკაცებს რომ გავწვრთნათ და შემდეგ დავაბრუნოთ. მათ მოუწევთ რომ ბრძოლის პარალელურად შეისწავლონ ამ სისტემების გამოყენება. თუმცა ჩვენ ამაზე ახლა მუშაობთ. კონფლიქტის დაწყებიდან საუბარია რომ ამერიკის შეერთებული შტატები ჩაერთოს ამ ომში, ან იყოს რაიმე სახის სხვა ესკალაცია. იქნება თუ არა ეს ჩარევა და ესკალაცია, რომ თქვენ მიაწოდოთ იარაღი. თუმცა მე ვერ ვსაუბრებ რუსული მხარის გადმოსახედიდან. მოდი დავუბრუნდეთ საწყის ეტაპს. რუსეთმა არაპროვოცირებული ომი დაიწყო უკრაინის წინააღმდეგ. ძალიან ბევრი ქალაქი გაანადგურეს და მიწასთან გაასწორეთ მათ. მილიონობით უკრაინელმა დატოვა თავისი ქვეყანა, გახდნენ ისინი როგორც თავიანთ ქვეყანაში, ასევე ქვეყნის საზღვრის მიღმა ლტოლვილები. მათ ეს არ მოუთხოვიათ, ამ ყველაფრის მიზეზი და საბაბი არ მიუციათ მათ რუსეთისთვის იმისაც, რომ დაეპყროთ უკრაინა. პუტინს ჰქონდა მაგიდაზე დიპლომატიური შესაძლებლობები. ჩვენ რუსულ აგრესიამდეც კი ვცდილობდით, რომ დავხმარებოდით უკრაინას თავდაცვისთვის. The kinds of capabilities that the Ukrainians themselves have asked for and said they need. ეს ყველაფერი არის ის, რაც უკრაინამ მოითხოვა ჩვენგან.
How that gets interpreted by the Russians, you can ask. როგორ იქნება რუსეთის ინტერპრეტაცია ამაზე ჩვენ არ ვიცით, შეგეძლიათ გკითხოთ ვლადიმერ პუტინს ამ ყველაფრის შესახებ. Have an iterative conversation with the Ukrainians and try to do the best we can to meet their self-defense ჩვენ needs. ვცდილობთ ყველაზე მეტად რომ დავაკმაყოფილოთ უკრაინის მოთხოვნა თავდაცვის შესახებ. ეს ყველა შეიარაღება მოდის ამერიკის შეიარაღებიდან, უშუალოდ ჩვენი მარაგებიდან. სხვა ქვეყნებსაც აქვთ ის სისტემები, რომლებიც შეიძლება უკრაინის უფრო კომფორტული იყოს, ვიდრე ჩვენი შეიარაღება. თქვენ თქვით რომ ამ სისტემები მოიცავს ქიმიური და ბიოლოგიური იარაღის საწინააღმდეგო თავდაცვას. ეს არის ამომცნობის სისტემები, ასევე სპეციალური სკაფანდრები. Either are meeting or have met today with defense contractors about Ukraine. Can you give us any more details about the meeting, who attended or is attending, what's been discussed? Yeah, this was as I said earlier. I mean, this meeting was ეს შეხვედრა იყო მხოლოდ ნაწილი. უფრო ფართო და უფრო ხანგრძლივი ძალისხმევის, რომელიც ჩვენ ჩავდეთ უკრაინის მიმართ. Over the last many months to have a dialogue with CEOs of major defense contractors. კონდეს ბევრ კონტრაქტორთან უფრო ღრმა დიალოგი. რამდენიმე კვირის წინ ჩვენ focused on hypersonics, for instance. ჩვენ ფოკუსირებული ვიყავით ზებგერით და ჰიპერგერით რაკეტებზე. თუმცა ეს არის სისტემა და შეიარაღება, რომელიც არის უკრაინის ომისთვის ამ შემთხვევაში რელევანტური და შესაბამისი. ჩვენ გვინდოდა რომ ქონოდა ღია დისკუსია თავდაცვის საშუალებებთან იმისათვის რომ საჭირო შეიარაღება მიგვეცა უკრაინისთვის რომ შესაძლებელი ყოფილიყო დაგვეჩქარებინა მათი მიწოდება რაც დამოკიდებული არის რაც დამოკიდებული არის უკრაინის მხარდაჭერაზე But we don't want to get to that point. ჩვენ არ გვინდა წერტილამდე მივიდეთ. ჩვენ ჯერ თავს ვიკავებთ ამ ყველაფრისგან. And so that's what this was all about. It was part of a normal scheduled ეს იყო ჩვეულებრივი რუტინული საუბრის ნაწილი. with defense industry leaders, but თავდაცვით ინდუსტრიებთან. თუმცა ცხადია უფრო ვართ ფოკუსირებული უფრო დიდ შეიარაღებას და უფრო დიდ სურათზე. L3 Harris was represented, Raytheon, BAE Systems, Lockheed Martin, Huntington Ingalls, General Dynamics, and Northrop Grumman were all represented today. Okay, and it was a good discussion. We were very grateful. I want to ძალიან კარგი დისკუსია იყო, მე კმაყოფილი ვარ. Very grateful for their willingness to come on in and have this discussion. მოხარული ვარ, რომ მათ აქვს მზაობა, რომ Secretary Hicks kicked it off. She პრომეტად იყო უზრუნველყო უკრაინის თავდაცვა. ასევე fully expect that there'll be additional such მაქვს მოლოდინი, რომ ეს დისკუსია კიდევ უფრო მეტად გაგრძელდება თავდაცვის კომპანიებთან. Can you confirm the reporting that's out there that the Biden administration is moving to significantly expand intel sharing with Ukrainian forces that could potentially help them take back? I've talked about this before, Carla. As the fight has changed, როგორც ბრძოლა უკვე იცვლება geographic concentration has changed. და გეოგრაფიული კონცენტრაცია შეიცვალა უკრაინისთვის, ისინი უფრო დონბასზე არიან მიმართული. We felt it was important that we needed to update the guidance on intelligence sharing with the Ukrainians based on უკრაინის დაზვერვა უფრო მეტად ინფორმირებული ყოფილიყო ამ ყველაფრის შესახებ, ამ კონფლიქტის შესახებ. რაც შეეხება ვერტმფრენებს, როგორ ჩადიან ისინი უკრაინაში, უკრაინელი პილოტები ჩააფრენენ მას უკრაინაში თუ ჩვენ რეგიონში ჩავიტანეთ ისინი, მაგრამ არ ვიცი როგორ მოხდება მათი ლოგისტიკური გადატანა. არც ის ვიცი თუ როგორ მოხდა თითოეული ვერტმფრენი უკრაინაში, მაგრამ უარყოფ რომ ეს ამერიკელმა პილოტებმა გააკეთეს. We believe, actually, the Ukrainians believe it's ჯერა რომ we've talked about this. ეს იყო პირდაპირ ჩართვა ამერიკის შეერთებული შტატებიდან პენტაგონში გაკეთებულ განცხადებებს ისმენდით, მათი საუბრე სამხედრო დახმარებაზე, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატები უკრაინას გადასცემს. პენტაგონში გენერალ კონოშენკოვის ან რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადებებთან დაკავშირებით არაფერი უთქვამთ, როგორც არაერთხელ გითხარით უკვე რუსეთის ფედერაციის თავდაცვის სამინისტრო კიევზე შეტევით უკვე ოფიციალურად იმუქრება.